შეწყდეს ჩვენი დამცირება და მონურ პირობებში შრომ აღგრისეული სამუშაო პირობების შექმნისა და შესაბამისი ანაზღაურების მოთხოვნით ძაფების ქარხანაში დასაქმებულებმა დღეს აქცია გამართეს. თამარის დასახლებაში მდებარე საწარმოში 25-მდე დასაქმებული ამტკიცებს, რომ მათ მუშაობა 40 გრადუს სიცხისა და გაუსაძლის პირობებში უწევთ, არ არის კონდიცირება და არ ნიავდება ოთახები. დასაქმებულები კვირაში 6 დღეს მუშაობენ, 9 საათიანი სამუშაო გრაფიკიდან კი მხოლოდ 15 წუთს ისვენებენ. მიუხედავად იმისა, რომ დამსაქმებელთან დადებული ხელშეკრულება 1 საათიან შესვენებას ითვალისწინებს. ხელშეკრულება 24 დღიან ანაზღაურებად შვებულებასაც ითვალისწინებს, თუმცა როგორც დასაქმებულები ირწმუნებიან ამ უფლების გამოყენების საშუალებას, დამსაქმებელი მათ არ აძლევთ. საწარმოში არ არსებობს მედპუნქტი. აქციის მონაწილეები სამსახურში დაბრუნებას მხოლოდ პირობების გაუმჯობესების შემთხვევაში აპირებენ. მათ პრობლემებს დღეს ადგილზე უფლება დამცველი და პროფკავშირების წარმომადგენელი გაეცნენ. თავად დამსაქმებელმა საკითხზე საუბარი არ ისურვა. არის შემთხვევები, როდესაც ვითხოვთ ისეთ პირობებს, რომ შევძლოთ მუშაობა. ძალიან სიცხეა, შეუსაბამო ხელფასია, არავითარი პირობები არ არის საიმისოდ, რომ ჩვენ იქ გავძლოთ და ვიმუშაოთ. კონდიცირება არ არის? არაფერი არ არის შიგნით, არაფერი. ფანჯრები დალუქულია, არც ვერც ვაღებთ ფანჯრებს. რომ რაიმე ისეთი იყოს და ვერ ვძლევთ ვერანაირად. 45 გრადუსი სიცხე, ეს ყველაზე მინიმუმი. მივესალმებით ინვესტიციებს, მაგრამ ინვესტიციები არ უნდა ხდებოდეს ჩვენი ხალხის ღირსების შელახვის და დამცირების ფასად. ეს უნდა დამთავრდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ამან ყველაფერმა შეიძლება სოციალურ აფეთქებამდე მიიღვანოს. სამწუხაროდ არ არის საკპროფკავშირები, მაგრამ ჩვენ ყველანაირ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მათ კონდეთ ღირსეული ანაზღაურება, კონდეთ ღირსეული სამუშაო ადგილები, კონდეთ მათ ღირსეული კონტრაქტები და კონდეთ მათ ღირსეული სამედიცინო დაზღვევა.